მათთვის ვინც ცხოვრების ჯანსაღ წესიერ ჩევს და დილით ადრე იღვიძებს. მათთვის ვინც ახალ დღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარეა. ვინც მხიარულია. ვისაც უყვარს რადიო და უსმენს მედეფემს. ყოველ დღე შაბათკვირის გარდა დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. რადიო მედეფემის ეთერში. ტალღაზე FM 103. დილამში ნობისა მეგობრებო, კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა სიამოვნებით მოგესალმებით და ასევე დიდი სიამოვნებით მივესალმებით ჩვენს დღევანდელ სტუმარს. ჩვენ დღევანდელი სტუმარი კი გახლავთ თბილისის ონკოლოგიის ცენტრიდან სტუმარი, კანის რბილი ქსოვილების და ძვლების სიმსივნეების ონკოქირურგი ბატონი კახაბერ თოდუა. მოგესალმებით დილამში ნობისა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით. ფაქტობრივად ჩვენ თბილისის ონკოლოგიის ცენტრის შესახებ არაერთხელ გვისაუბრია ქალბატონი ეკატერინე სანიკი ძე თქვენი დირექტორი როდესაც იყო ჩვენთან სტუმრად და ყველა საკითხს შევეხეთ და გაგიმხელთ ახლა საიდუმლოს რომ ჩვენ ვთხარით რომ იცით ძალიან გვინდოდა ადამიანი რომელიც აქტუალურ თემაზე გაგვესაუბრებოდა შესაბამისად ხალებთან დაკავშირებით და მზესთან დაკავშირებით უკაცრავად ეს ხალები და მზე მე მგონი ახლა ყველასთვის ვინც კი გვისმენს იქნება აქტუალური იმიტომ რომ შესაბამისად ახლა მოგეხსენებათ ისეთი მარტივი დღევანდელი ხო დღევანდელი ამინდი ამის საშუალებას არ გვაძლევს და ზოგადად ეს თვე მაგრამ ივლისში ამბობენ რომ საკმაოდ ისეთი ცხელი დღეები გველოდებაო თუმცა დავამატებდი ერთს პირველი ერთს არა ორ რომელს დავამატებდი პირველი ის რომ ბატონი სამი იყოს ნუ ახლა დროთა განმავლობაში ეს ანა მარტო ამდენ რომ შეიძლება მეტი დავამატო მაგრამ უპირველეს ყოვლისა რაც აუცილებლად უნდა აღნიშნო მითუმეტეს როდესაც მე ძალიან კარგად მესმის თვითონ საკუთარ თავზე როდესაც ხარ ძალიან კარგი ადამიანის და იგივე პროფესიის შთამომავალი და მე ამ შემთხვევაში ბატონ რაიბულთოდუას გულისმობ მე მგონი ეს რაღაცა გარკვეულწილად ექიმობა ისედაც ცოტა რთული და მძიმე ხვედრია მაგრამ როდესაც ასეთი ადამიანის წინაპარი და შემომავალ ხავალი ხარ და ასეთი ადამიანი ყავს წინაპარში მე ფიქრობ ორმაგი პასუხისგებლობა ასე რომ დღევანდელი ჩვენი დილის განმავლობაში ორიოდე სიტყვით მამას აუცილებლად უნდა შევეხო და ეს ერთი და მეორე როდესაც ჩვენ აი ვსაუბრობთ რომ გვინდა ხალებზე გაგოკეთებინა რაღაცა პატარა ისეთი საგანმანათლებლო ექსკურსი ჩვენ ზილის ეთერში. სიტყვა ხალი როგორც კი ჩემს მეხსიერებაში ანუ მხედველობაში როცა არის საუბრის თემა როცა არის მე მაგალითად ყოველთვის მახსენდება არაჩვეულებრივი ქალბატონი ევა მენდესი. თავისი საოცარი ტუჩის ზემოთ მოთავსებული მომხიბვლელი ხალი და ამიტომ რომ არ დამავიწყდეს შეიძლება ჩამოვთვალოთ. რომ არ დამავიწყდეს ესე იგი ვისაც ბუნებამის აჩუქა ძალიანაც კარგი და თუმშვიდობიანად ჩაიარა ცხოვრება მაგრამ ძალიან ბევრია ქალბატონი რომელსაც ამას ხელოვნურად იკეთებს. ასე რომ ჩვენი საუბრის განმავლობაში იმასაც შევეხოთ რამდენად საშიშია ამ ყოლაფრის გაკეთება ხელოვნურად. დავიწყოთ სულ თავიდან უბრალოდ რა არის ეს ხალი უბრალოდ პიგმენტური ლაქა? მოგისალმებით კიდევ ერთხელ მსმენელს, გეტყვით ახლა რომ ეს პიგმენტ ხალი ზოგადად ანუ სამედიცინო ენაზე ნეულსი ქვია, წარმოადგენს პიგმენტ მელანინისგან განვითარებულ წარმონაქვს, რომელიც ვითარდება კანში ან კანის ზედაპირზე, რაც გამოიხატება ჩვეულებრივი ხალის ანუ მსმენელისთვის გადაადგილდეს გასაგები იყოს ხალის სახით. რა თქმა უნდა, ხალები არ წარმოადგენს ასე რომ ვთქვათ საშიშროებას, მაგრამ ძალიან დიდ რისკის მქონე შეიძლება და მის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ცვლილებები გამოიწვიოს ამ ხალისგან განვითარებული სიმსივნეები, რომელიც ძალიან დიდი რისკი წარმოადგენს ეს ულტრაიისფერი მზის გამოსხივება კანზერა. ამიტომ ყველა მსმენელს და მოსახლეობას ძალიან ურჩევს ყურადღებით იყოს თხილად მოექცეს კანზე არსებულ ეს პიგმენტურ წარმონაქმნს ეს ხალები ქვია
და გამახვილოს ყურადღება. რაზე უნდა იქნეს გამახვილებული პირველ რიგში? ესე იგი, ხალი თვითონ ზოგადად ცხოვრებაში შეიძლება იყოს თანდაყოლილი ან შეძენილიც. რაც ასე კი გადის, ხალების მომატება მრავალ შეიძლება მოიმატოს, თუმცა ეს არ წარმოადგენს საშიშროებას, მაგრამ წარმოადგენს ყურადღების სფეროს. ანუ რაზე უნდა იქნეს გამახვილებული ყურადღება? ხალი, რომელიც ღიზიანდება პირველ რიგში, ანუ მექანიკურად განიცდის გაღიზიანებას, ან წარმოადგენს რაღაც უსწორო ფორმის ცვლილებები, ანუ კონტურების სიცვლის, ფერს იცვლის მაგალითად, საყურადღებო არის მუქი ფერის ხალები, ან თუნდაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის აღინიშნება რაიმე სახის გამონადენი, ან სითხის სახით, ან სისხლიანი გამონადენი. დაზიანება რო ახსენეთ, დაუშვათ რა, როგორ შეიძლება რო უფრო ახსნათ, აი ეს მარტივად რა შეიძლება? ანუ ისეთ ადგილას მდებარეობს ეს ხალები, რომლის მუდმივად განიცდის მექანიკურ გაღიზიანებას, მაგალითად შორისის მიდამოში, ან კისერზე, სადაც საყელო მუდმივად, ან ხელის და ფეხის გულზე არსებული წარმონაქმნი, რომელიც მუდმივად ფეხსაცმლის და ან ხელის შეხებით განიცდის ტრავმირებას. აი ესეთი მდებარეობა, რომელსაც გააჩნია, ან თუნდაც წამოწეული და მუდმივად ან ხელი ედება, ან რაღაც ისე გაღიზიანდება მუდმივად, აი ესეთი ყველა ხალი არის საყურადღება. ბატონო, ახლა ქავილთან დაკავშირებით, აი ხო არის რომ ხალები ზოგჯერ არის ხოლმე რომ დაუშვათ ქავილი უფრო მომატებული არის აი ხალის მიდამოებში, ამას აქვს რაიმე განსაკუთრება, მაგ დროს უნდა მიაქციონ ყურადღება? იცით რა, ბევრი ამა შეიძლება იყოს განპირობილი ან ქავილთან, თვითონ აი ხალი ზოგი არის ებორეული კერატომები, ანუ სამედიცინოზე ვთქვათ, ეს ხალს არ წარმოადგენს, იერს კი აქ ხალის ფორმა აქვს და შეხედულება, თუმცა წარმოადგენს სხვა მიზეს ამ განვითარების. ესეთი სებორეული კერატომებისთვის დამახასიათებელია პერიოდულად ქავილის კი, ანუ ბანაობის დროს ხანდახან იფრთქნება ეს ხალები, ან თუნდაც ესე, და ამიტომ განსხვავებადი არის ანუ ხალებისგან. თუმცა ხალი შეიძლება რომ გაღიზიანების შედეგადაც იყოს გამოწვეული ქავილის სახით, და ამიტომ სასურველია მაინც ყურადღება მიიღოს. შესანამოხვიდოდით, საუბრობდით აი მზემზე, რა თქმა უნდა, და ჩვენ მზეს აუცილებლად დაუბრუნდობით, მაგრამ აი მემკვიდრეობითობაზე. Да, ратмаун да генетика сандити планишнолობა აქვს, ვინაიდან თუ შთამომავლობას აღენიშნება მრავლობითი ხალები სხეულზე, დიდი ალბათობით მის შთამომავლობასაც გადაეცემა, თუმცა ეს არ წარმოადგენს საშიშროებას, უბრალოდ ვისაც ბევრი ხალი აღენიშნება სხეულზე, წარმოადგენს ყურადღების სფეროს, ჭირდება ამ ხალებს დაკვირვება, თუ რამე აი განსაკუთრებული ასე ჩამოთვალე შეამჩნია გაღიზიანება, კონტურის ცვალებადობა, ზომაში მატება, ფერის ცვალება, რაიმე სახის გამონადენი თუნდაც რომელიმე ხალზე, ყველა ესეთი ხალი საყურადღებოა და საჭიროებს კონსულტაციას. თქვენთან უნდა მოვიდნენ აუცილებლად. ნუ ყოველ შემთხვევაში აი თქვენ ახლა ახსენეთ ზომას და ფერის. პრინციპში ხალების ესეთი კლასიფიკაცია შეგვიძლია ზომების ან ფერების მიხედვით, რომ აი ესეთი ხალი ეს არის, ასეთი ხალი უფრო მოწითალო ფერია, ასეთი აი ატრიბუტ ექსკურსია გავაკეთოთ ხალების სამყაროში. კი ბატონო, ხალხი. ბრაზილიაში მიმოგზაუროთ მოკლედ ბატონო, კახა. დიახ, კი, მაგრამ ყველაზე უფრო აქტუალური ავსტრალია გახლავთ, ვინაიდან ხალების ძალიან დიდი ნაიფიანობა, ნაიფიანობის ხარისხი ყველაზე მაღალი ავსტრალიაში არის. და რა განაპირობებს ამას? ძირითადად განაპირობებს ოზონის შრის გათხელება, განსაკუთრებით ბანდ განეჩი, სადაც ავსტრალიის კონტინენტი მდებარეობს, ულტრა სპეის გამოსხივების მაღალი აქტივობა შეიმჩნევა და შედეგად ამიტომ არის განპირობებული ამხელა რისკი, ანუ მომატებული ავთვისებიანობის ხარისხი. კონკრეტულად ხალის მრავალ სახეობა არსებობს, თქვენ ფენას დაუბრუნდები, თუმცა ამდენ ხალის ჩამოთვლებს იმას რაც ძალიან შორს წაგვიყვება. არა, საინტერესოა იგი მრავალ სახეობა გამოდიდი. ანუ ხალები იყოფა, ყველა ხალი მიეკუთვნება კეთილთვისებიან წარმონაქმნებს. არსებობს ინტრადერმული ნეულსები, პიგმენტურ პაპილომატოზური ნეუსები, ინტრადერმულ ნეუსი ნიშნავს, როდესაც კანში ვითარდება და არ არის კანის ზედაპირიდან წამოწეული. პიგმენტურ პაპილომატოზური ნეუსები, ანუ რომელიც წარმოადგენს ხალიდან წამოწეულ, ისა კანიდან წამოწეულ ხალს ნაოჭების სახით, შეიძლება იყოს მოყავისფრო ფერი, შეიძლება ცოტათი მუქიც არის, აგრეთვე შერეული ნეუსები, რომელიც ორივე სანაირი სახეს არსებობს, ასევე შპიც ნეუსი არის
არის, რომელიც საკმაოდ საყურადღებო არის, ვინაიდან დიდი ალბათობით მიდრკილი არის გადაგვარებისკენ, ანუ გააავთუსებიანობისკენ. არის ასევე ცისფერი ნეუსები, ანუ ცისფერი ხალსაც უწოდებთ, ჩვეულებრივი ხალი არის. ფერით მართლა ცისფერია? კი, ნადიახ, მაგიტომაც ქვია ცისფერი ხალი, ცისფერი შეფერილობის არის, კანში ვითარდება მეწილა და საკმაოდ ღრმად ვრცელდება კანის შეფერილობა. ხორცმეტები არ არის ხალები? არ, ხორცმეტები მიედგებოდა პაპილომებს, ეს არის ხალის განსხვავებული წარმონაქმნი არის, რომელიც შეიძლება ხშირად ძალიან ხვდებოდეს ასაახლებს, ანუ საოში, თუმცა საშროებას ეს წარმონაქმნები არ წარმოქმნის, მაგრამ ახასიათებს გამრავლება, ანუ და ამიტომ ესთეტიკური თვალსაზრისით სასურველია ეს ხალი. მარტო ესთეტიკური თვალსაზრისით რა თქმა უნდა რისკი არის, ოდესაც ძალიან უყურადღები და შორს წასული ფორმას ხვდებით, ანუ ეს ჯგუფის პაპილომები მე ერთიანდება ერთი ჯგუფის სახით, კი, და საკმაოდ ისეთი მოწვა ხდება, ბატონო, თუ რამე არის? არა, მოწვის მოწვა არის, ძირითადად სხვადასხვა მეთოდის ხდება ეს მოწვა. პირველი არის ელექტროკოაგულაცია, ყველაზე მარტივი და იოლიგზით, მე მოდის ქარჩაული და ჯათას და ჯავების სახით, მე არის ხალხურ მედიცინასაც გამიგია, რო კი, რო ქრისტეს, აი ქრისტეს სისხლა და ასე შემდეგ. ამ მე მგონი ეს ჩარები და ძალიან მიხარია, რა სეზონი დაიწყო, რაღაც ლეღვის ასე ვთქვათ და კი, ის არის, ეს ძალიან კარგი საქართველოს თემა არის, უკვე არაერთხელ გაიჟღერა საინფორმაციო წყაროებში და ალბათ მოსახლეობამ მიხვდა თუ რა შეიძლება თუ რა. მე გეკითხე ხარ რამდენიმე დაახლოებით ორი კვირის უკან დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელიყო ტელევიზორში უყურებდი და ნუ რაღაცა ისევ ახსენა, რომ აი ლეღვის ნახარში დამწრობა, რა ვიფიქრე, რომ ეს არის ჩვეულებრივი ახალგაზრდა გოგო, რომელმაც ვიფიქრა, რომ ასე ძალიან ლამაზ რუჯზე აღმოვაჩინე, მე მომუსმინე თავიდან ბოლომდე 73 წლის ქალბატონი ყოფილა, რომელსაც სახსრებისთვის უთხრეს მისი, ესე იგი, მდგომარეობის გაუმჯობესება და კონდეს რუბი შეხოლოდ საკვებად, მეგობრები, ჩვენ ახლა ვიცინით და შედეგები როგორი მოიტანა, ეს იგით იყოს, მაგრამ მოდით ახლა დაუბრუნდეთ სანამ მუშაობთ ხალების მოშორების რაღაცა გზებზე, ვისაუბრებდეთ როგორ ეს ტკივნეული არანტკივნული მე შემდგომ პერიოდში როგორ უნდა დავიცვა თავი, როგორ მოვაროთ, ესეც ვის ამაზეც ვისაუბროთ, მაგრამ ძალიან ბევრი არის მანდილოსანი, რომელიც აი თქვა დუჩი ზევით იკეთებს ხალს ხელოვნურად. ეს აი საშიში არ არის, საშიში ზემოქმედება, თქვენ როგორც ცოტა კანთა მჭიდრო ურთიერთობა გაქვთ, როგორ ხდება თუნდაც, აი თუ იცით, არ ვიცი, ხა ამ ხალის დასმა მერე კანში რაიმე საშიშროება სამომავლოდ გამოიწვევს თუ არა, ხა ყველაფერი რისკ ფაქტორია მასე, ხო? მაგრამ ეს ისიც არის, ეს ჩვეულებრივი სვირინგი არის, ანუ ტატუირება ხდება საღებავი შეყვანა ხა კანში. ისიც არის ეს, რო ვთქვათ, რა საშიშროებას წარმოადგენს არა, თუმცა რაღაც ელემენტარული ჰიგიენური და რისკი არის ეს ჩვეულებრივი იმისთვის, რომ კანში მე ეს ხელოვნურის გააჩნია რა ხარისხის აღებავი შეფოთქი, როგორი ხარისხის, ამიტომ მე ეს ყველა ნივთიერება კანში ილექება, ორგანიზმში ვრცელდება და იმის და მიხედვით, თუმცა ესე რომ ვთქვათ, რა ამის საშიშროება არ წარმოადგენს, და არა, მაგრამ სასურველია, რომ ხა რა თუნდა ხა ბევრს, თუმცა ეს ესთეტიკური და სილამაზის გამო იკეთებენ ხა. და თქვენ აი ახსენეთ ახლა ტატუ და ასე შემდეგ, ესეც საკმაოდ აქტუალურია, მითხრეს ახალგაზრდებში როგორ უყურებთ ამ საკითხს? იცით რა არის, ახლა ყველაფერი არის დამოკიდებული იმ საღებავზე, რა ხარისხის აღებავი ხდება კანში, იმიტომ არის, რომელიც აღებავს შეიძლება საშიშ ნივთიერებებს, რომელიც შემდგომ შეიძლება პირველი ამ ეტაპისთვის არა, მაგრამ შემდგომისთვის, შემდგომ წლებში გამოიწვევს. დიახ, დიახ, რაღაცა მოქმედება მოახდინოს ორგანიზმზე. მაგრამ როდესაც ის მიდის ამ მის გასაკეთებლად, მან არ იცის ის დაუშვათ პროფესიონალ ბატონო, ბევრი ბევრი ესთეტიკურ ხარესია და მნიშვნელოვან სამედიცინო ხარეს ვეხებით, იმიტომ ეს არის ჩარევა არის ჯოლები მექანიკური კანში, რამდენად სტერილური ნემსით ხდება ამის გამოყენება, რა ვიცი, შესაძლებელია ტრავმას და გავრცელ ვირუსული დაავადების ბევრი სფეროს გავრცელება შეიძლება, როგორც არის ცეგეპატიტი, ბგეპატიტი, ხშიც თან და იმასთან უკვე აღარ მაქვს საქმე. იმიტომ ეს არის ძალიან აქტუალური თემა, იმიტომ ის მრავალჯერადი გამოყენების თუ არის, მითუმეტე ეს რისკი იზრდება, იმიტომ რომ წინა პიროვნებას არ ჩაუტარდა, განმეორებით შეიძლება იგივე ნემსით მეორე პიროვნებას ჩაუტარდეს, ანუ ესე რომ ვთქვა, ბევრ რა ჩვეულებრივი სამანიპულაციო რისკები რაც არის ზოგადად მანიპულაციებთან დაკავშირებით, ისაუბროთ ახლა ხალების მოშორების მეთოდებზე. ხო,
რაც თქმა უნდა, რაც შეეხება ხალებს, ამიტომ არის ეს ყველა ისეთი ხალია ჩამოთვალე. არის საყურადღებო განსაკუთრებით აი ესეთი შერეული ხალები, რომელიც კანში გრძელდება და მოგიფერი ის არის, ვინაიდან ხალისგან ყველაზე, ანუ რატო უნდა ვიყოთ ფრთხილად ხალებთან. ხალისგან ვითარდება მეტწილად ავთვისებიანი დაავადება, რასაც ქვია მელანომა. ეს წარმოადგენს ძალიან საშიშ დაავადებას, თითქოს თვითონაც არაფერი ხალი არის და ხალისგან რა უნდა შეგვრთოს, რა მოხდა თვითონ პატარაღა წარმოქმნა. თვითონ აი ეს დაავადება, რომ უკვე გაავთვისებიანებული ხალი, ან რასაც ქვია მელანომა, საკმაოდ აგრესიული არის და ძალიან ცუდ შედეგებთან მივყავართ. სიმპტომები როგორ არის? პირველ რიგში სიმპტომი არავით არის ტკივილის და ის არ ახასიათებს, ეს ერთადერთი არის მხოლოდ ვიზუალური მხარე. ანუ ხალი, რომელიც მუქი არის უსწორო კიდეებით, ან შეიძლება იყოს შერეული, ანუ გაფერმთალებული და მუქი ფერის, ან აღინიშნება დაწყრულება. თუმცა 10%-ში სადღაც მელანომა უპიგმენტო სახითაც ხვდებით. ანუ უფერო არის, გესმით? მან ახასიათებს რაღაცნაირი გამონადენი, სისველე, ყველა ესეთი წარმონაქმნი არის საშიში და მიდრი, ანუ ყოველთვის ჩვენ პროფილაქტიკას ვაატარებთ იმისგან, რომ რა თქმა უნდა დროულად იქნეს ამ თუნდაც თუ არის მელანომა, ანუ კანის ავთვისების ხალისგან გამომდინარე ავთვისებიანი, რომ დროული მკურნალობა ძალიან კარგ შედეგს იძლევა. ანუ პირველი სტადიის დროს მელანომის და შემდეგ სტადიების საინტერესო თითქმის გამორჯანთელების ტოლფასი. ხოლო თუ არის უკვე მესამე დაგვიანებული, მესამე და უკვე მეორე C სტადიის და თუნდაც უკვე ხვდებით ზოგჯერ უკვე მეოთხე სტადიაში, ანუ სიკვდილიანობის მაღალი ალბათობა აქვს. ანუ ძალიან დიდი გავრცელება ახასიათებს, ანუ მეტასტაზირების დიდი ალბათობა, რომელიც მოიცავს მთელი ორგანოს, როგორც არის თავის ტვინი, ღვიძლი, პირველი რიგში ლიმფოსადინარებს აზიანებს და მიყვარდ სიკვდილიანობამდე. ანუ კახა, საქართველოში რამდენად ხშირად არის? ვიცით, არის, ვთქვათ, ხლა ხშირი არ არის, მაგრამ სადღაც წელიწადში დაახლოებით 1-200 ახალ შემთხვევამდე. კი, არა, დიდია. დაბალ ციფრს ველოდებოდი ნამდვილად. ვიცით, არის წელიწადში 203-მდე ახალ შემთხვევას კი ფიქსირდება ჩვენთან, რაც სხვა წლებთან შედარებით თემსოფლიოში არის ტენდენცია, რომ ხა კატასტროფულად და სწრაფად არა, მაგრამ ნელა მაინც მატულობს. რა თქმა უნდა, ეს ალბათ უკვე ბუნებრივ პირობებთან არის და არასწორ ცხოვრებასთან. ანუ შევეხები კიდევ ერთხელ გარუჯის წეს და რისკს წარმოადგენს ქერა, ცისფერთვალება, ადამიანები ვიდრე შავგრემანები, ანუ უფრო დიდი რისკი აქვს იმათ, თუმცა შავგრემანებში ცხდება ეს დაავადება. ამიტომ ყველაფერს აქვს თავისი წესი და დოზა. რა თქმა უნდა, დოზა. არავის არ ურჩევ დამწრობის მიღებას მზის აბაზანებისგან, ვინაიდან ეს არის განსაკუთრებით ახალგაზრდებში, ვინაიდან ეს დამწრობა და ეს შედეგი აკუმულირდება ორგანიზმში და გამოვლინდება უკვე სადღაც უკვე 30 წლის შემდგომ მოსახლეობაში აი ამ ხალის ავთვისებიანობის. ორიოდე სიტყვა სოლარიუმებზეც ვთქვათ. სოლარიუმი წარმოადგენს ხელოვნური ულტრაისფერ გამოს ხებას. ძალიან ბევრი ადამიანის და სპეციალისტის მონაცემით ყოველ შემთხვევაში ეს სოლარიუმი გაცილებით უკეთესია ვიდრე ნატურალური მზე. ხო, აი რაღაცნაირად ეს პირი ხელოვნური ულტრაისფერი გამოსხივებას წარმოადგენს ბუნებრივთან, იგივე თითქმის იგივე ტოლფასი არის, ვინაიდან ბუნებრივ სხვა გამოსხივებას ახლავს თან, თუმცა დადგენილი არის, რომ ულტრაისფერი გამოსხივება იწვევს უბრალოდ აი ამ ხალების გაავთვისებიან ვის რისკის მომატებას, ასე რომ ვთქვა, რომ ამე შედეგი ხელა სოლარიუმთან წახვალ თუ ბუნებრივად მიიღეთ, აბსოლუტურად არ არის განსხვავება, ერთი და იგივე არის. უბრალოდ გჭირდება ამას ყველაფერს ყურადღების მიქცევა, დოზის კორეგირება, ზომიერების დაცვა, რა თქმა უნდა, და ყველაფერი. ბატონო კახა, მინდა რომ აი ხა მივდივართ ფინალისკენ, გვაქვს ჯერ გარკვეული დრო, მაგრამ მაინც მინდა რომ
დავით დავამთავროთ იმით რითიც დავიწყეთ, ანუ მამით. ბატონ რაიბულ თოდუა, ეს იყო საკმაოდ ცნობილი სახელი საქართველოში და ორედო სიტყვა მოეგონეთ მასზეც თქვით და პლუს რამდენად ჰქონდა მას გავლენა, ასე თქვა თქვენს ჩარევაში და პროფესიულ არჩევანის გაკეთებაში. რა თქმა უნდა, მე ჩვენ ზოგადად წინა პროფესიას შევეხებით, მე გახლავართ ექიმების ოჯახიდან, მამა ჩემი წმინდა თქვა, რომ ექიმების ოჯახიდან უდიოდა მამა ექიმი გახლავთ, ბიძაც არა, მამა ჩემის ბიძან ბაბუა ჩემის ექიმი იყო, ცნობილი სპეციალისტი საქართველოში, შოთა თოდუა, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მამა ჩემის ექიმობის და განმის მოღვაწეობაში. რა თქმა უნდა, მეც ძალიან დიდი წვლილი მიმიწვის მამა ჩემთან ურთიერთობაში და მამა ჩემს ძალიან დიდი წვლილი აქვს იმაში, რომ ეს არჩევანი, რა თქმა უნდა, მეც დიდი სურვილი მქონდა, გეზი მქონდა და ძალიან დიდი არის, ოდესაც აი ამ ხელა ზურგი გიდგას გვერდზე და დიდი გამოცდილების, რა თქმა უნდა, გამოცდილება და მე ბედნიერება მქონდა მამა ჩემთან ერთად მუშაობდით გარკვეული წლები, რაც ჩემ მოღვაწეობაში და ჩემ მთელი ცხოვრების განმავლობაში არასოდეს დამავიწყდება და რამაც ჩემ აღზრდაში და განვითარებაში ძალიან დიდი როლი ითამაშა. ჩვენ ერთად მუშაობდით და ერთ მისი გამოცდილება ძალიან დიდი პრაქტიკა და დღევანდელ მოღვაწეობაში, ჩემ მოღვაწეობაში სულ ყოველთვის მადგება მისი გამოცდილება. ყვა აქვს ხოლმე ის მომენტები, რომ აი არის ისეთი ზოგჯერ რთული შემთხვევები, რომ რას მირჩევდა ამ ეტაპისთვის, იმიტომ ყოფილა შემთხვევები, როდესაც აი ქონია უკვე დამოუკიდებლად უკვე ამ ჩემი კი მუშაობდი და ყოველთვის ხშირად მის რჩევას ძალიან ითვალისწინებდი და მნიშვნელოვან სწორგზაზე ყოველთვის ვაყენებდა. თუმცა ეს გამოცდილება საკმაოდ დიდად დაგროვდა ამ ხნის პერიოდში, ძალიან გულდასაწყვეტია, რომ პირველ რიგში მამა ასე უდროოდ, თუმცა არა მარტო ოჯახს, არამედ საქართველოს დააკლდა გამამრელად. კარგით, მე არ მინდა რომ ასე ვთქვათ მინორულ ტონალობაში დავასრულოთ ეს ყველაფერი და ისე მზესთან მინდა ასე ვთქვათ გადავინასო და მზესთან მეგობრობას გავნაგზო. რატო მეგობრობა? თქვენ თავიდანვე ახსენით რომ მზეს მარტო ცუდი არ მოაქვს. მოდით მის დადებითვისებებზე ვისაუბროთ და ის პერიოდი გითხარით, როდის არის მზე სასარგებლო ჩვენთვის. ბავშვებისთვის და შესაბამისად რა თქმა უნდა, ამას ყოველთვის ვიტყვი, იმიტომ კანის საქართველოს ზოგადად მამა ჩემი ძალიან ერთ-ერთი ფუძემდებელი იყო აი ამ მიმართულების, კანის დარბილი ქსოვილების და ცვლების სიმსივნეების განვითარებაში და ყოველთვის დავესესხები მის სიტყვებს, რომ მზეს რა თქმა უნდა როგორც არა მარტო ცუდი, არამედ ბევრი დადებითი თვისებაც გააჩნია. ამიტომ ყველაფერს აქვს თავისი დოზირება, ამიტომ ზის აბაზანები რა თქმა უნდა არა მარტო ცუდ და უარყოფითი თვისებები, არამედ დადებითი თვისებებიც ახლავს. განსაკუთრებით ბავშვებში დილის საათებში სასურველი არის ზის აბაზანების გასვლა, რაც დიდი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორს წარმოადგენს კანის D ვიტამინის განვითარებას, ანუ ზის ულტრაისფერი გამოსხივება ხელს უწყობს ამ პროცესს. თუმცა უნდა არ დავივიწყოთ, რომ ამას შეიძლება პირიქით გადაჭარბებული ზის დასხივება მიგვიყვანოს პირიქით სასურველი. სასურველი არის დილის 8 საათიდან 10-მდე 11-ის ნახევრამდე მაქსიმუმ, აუცილებლად დამცავი კრემის ხმარება გამოყენებით, რომ ზღვაზე ვინც აპირებს ასვლას ურჩიოთ და საღამოს 5 საათის შემდეგ. დიდებსაც ეხებათ ბატონო. რა თქმა უნდა, ეს განსხვავება არ არის. ცოტა არ მოუმატოთ 12-მდე. იცით, აი ხა მასე მივიდე 8-მდე, 12-მდე შეგვიძლია, მაგრამ სასურველია ნებისმიერი ადამიანი მიხვდება, რომ დამწრობების, ანუ მზე ყოველთვის შუადღის ზენიტში იქნება, მაშინ აქ ყველაზე დიდი გამოსხივება, რაც მივყავართ დამწრობამდე. ამიტომ აქ პერიოდს უნდა ვერიგდოთ, განსაკუთრებით ახალგაზრდები, თინეიჯერები, ვინაიდან ეს ის პერიოდი არის, ოდესაც მშრომელები და არ არის ნამდვილად სასურველი, რა ყველაფერს აქ ზომიერება, თანდათანობით მიიღება, წარმოადგენს იდეალურს და
ბევრი დადებით ხარისთან ერთად ახლავს გარურჯვას უარყოფითი, პირველ რიგში იწვევს კანის დაადრევდაბერებას, ესთეტიკა ასესნაირ ლაქების განვითარებას, პიგმენტაციის განვითარებას, ასე რომ ეს ყველაფერი უნდა იცოდეს ადამიანმა, როდესაც აპირებს გარურჯვის პერიოდს. ზომიერება, ზომიერება და კიდევ ერთხელ ზომიერება ყველაფერში, მათ შორის მზის აბაზანებში. მოკლედ ძალიან საინტერესო დილა გამოგვივიდა დღეს. მე ასე ვფიქრობ, რომ ჩვენ რბილკს ვილებსაც და ძვლების ამ სიმსივნურ დაავადებებს როდის მე ალბათ შევეხებით, უბრალოდ დილის ეთერიდან გამომდინარე, არ გვინდა ხოლმე დილიდან რაღაც არასასიამ მონოთემებზე ვისაუბროთ, მაგრამ ხალი მართლაც ესეთი აქტუალური იყო, დარწმუნებული ვარ დღეს ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ჩვენმა საუბარმა და ბევრი რამ გაიგო ან ახალი, ან კიდევ ერთხელ გაიხსენა ის, რაც პრინციპში უნდა ცოდნოდა. დიდ მადლობას გადაგიხდით და ბოლოს ისიც კიდევ რა მაინტერესებდა, ხა ზოგადად თქვენ ახსენეთ დამცავი კრემები. აი მზეს რო თავი დავანებოთ, ისე და უამრავი ლოსიონებია, კრემებია, ასე შემდეგ. ეს არის რაიმე ზე დაუშვათ იგივე მხალთან მიმართებაში, რომ რაღაცა პროვოცირებას აკეთებს და ზიანი მიაყენოს. ნუ ისიც არის ხა ლოსიონების გამოყენება, არ ამგონია რამე კავშირში კონდეს. რა თქმა უნდა ხარის ყოველთვის ხარის პროდუქციაზე საკვებით საინტერესო ბატონო კახა. არის ამომწურავად ასე ვთქვათ, გაგვეცით ყველა ჩვენს კითხვას პასუხი და ზოგადად აი ჩვენ ქალბატონ ეკატერინეს მადლობას გადავუხდით, რომ ასე ვთქვათ გვირჩია, რომ თქვენთან მქონოდა ურთიერთობა და ძალიან საინტერესო, მე ვფიქრობ, ძალიან ისეთი პროდუქტიული და სასარგებლო რჩევები მივიღეთ არამარტო ჩვენ, არამედ ზოგადად ჩვენმა მსმენელებმაც. დიდ მადლობას გადაგიხდით. უბრალოდ მე კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენ მსმენელებს, თბილისის ონკოლოგიის ცენტრიდან გახლდათ დღევანდელი ჩვენი სტუმარი ბატონი კახა ბერთო დუა, რომელიც არის კანის რბილი ქსოვილების და ძვლების სიმსივნეების ონკოქირურგი. მადლობას გადაგიხდით და წარმატებას კისრით. დიდი მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის. რადიო MedFM წარმოგიდგენთ. მათთვის, ვინც ცხოვრების ჯანსაღწეს ირჩევს და დილით ადრე იღვიძებს. მათთვის, ვინც ახალ დღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარეა. ვინც მხიარულია. ვისაც უყვარს რადიო და უსმენს MedFM-ს. ყოველ დღე, შაბათკვირის გარდა, დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. რადიო MedFM-ის ეთერში. ტალღაზე FM 103.